چه ما ეს რა იყო? შეხარ ჩვენი მომავალი. ბრავო. ჩვენ უნდა გაგიცნოს სოფლიო. ჯან მაგარი განწყობა შემოიტანეთ და დარბაზი აღთავანეთ. ჩვენ იმენა გახდეთ. იმენა გახდეთ. სად გადადი? ვაფშე რა გინდა? ვერ გავი, ვერ მიო. მაგარი ბიჭია. კიდურა. ველი. კიდურა. საქართველოს დღეს ნაცვლად იმ გაუგებარი ხელისუფლებისა ყავს ჭეშმარიტად სახალხო ხელისუფლება. ეს არის ცნობილი მარკა. გაგვეცანით შეიძლება? მე ვიყავი ღარიბ ოჯახში და ჩემი სოფელი იყო ძალიან ღარიბი. შემოს ვეწეოდი თქვათ. 4 წლიდან უკვე ბატებს წევსავდი ან რაღაც ესეც. არ მოგვატყუო და არ გააპარო ისეთი რაღაცეები, რომელიც ხო იცი რომ გააპარე რაღაც რაღაცეები იცის. იმათმა მოახერხეს ბიზნესი, ჯერ ფული გაუჩინეს ჯიბეშიო და მერე ჩაუყვეს ხელიო და ეხლა კაცი რომ მაგას იყვის ეხლა აღმოგენელი ტექნიკა და ისეთი რამე ხლებოდა ვიზუალურადაც კი შენს ხელზე ჩანდა რომ რაღაც საშინელება შემოდი ისეთი ხმები ამოდიოდა რომ წესი და არ დაამოდიოდა ძალიან გამეხარდა გააკეთე რა კიდევ ერთხელ გეხოცები აი დაბოლოება მუსიკის გარეშე კაცი რომ მაგას იყვის ეხლა კაცი რომ მაგას იყვის ეხლა გამარჯობა ჩემ სამარგალო ძალიან ნერვიულო ხო რა ვქრაგათ რომ მეგრელებს ხანაერად მიფანცხალებს გული კარგი დავიწყოთ დღევანდელი პოლიტიკური თამაში ჩვენ მოვიგეთ 41 ნომერს ჩვენ ველებს ძალიან მაგარ ტიპებს ძალიან მაგარი ტიპი ხართ ჩვენ მეგრე რა აქ დგას თბილისი ფაქტობრივად ეგ არის რა აქ იდგა თბილისი აბა რა პირველად მაქსიმის შეასრულება რომ ყველას ერთად მოგესალმოთ, ყველას ერთად მოგმართოთ. ესე იგი, ირაკლი, ვერ მივხვდი სადავა. ირაკლი, ფრეში დადიხარ ჯერ კიდევ ციტელ ხუდასავით და არავინ იცის, ან გელს შეხვდები, ან ბებიასთან გეკდებათ იგი-იგი, ან დადიხარ. მეგობრები არა, მეგობრები არა. I encourage you to respect high standards, wrong facts and mistakes. Welcome to X Factor. ყველა პერსონალობი, მაგრამ ამას არ ველოდი. ახლა რა შეხედავ ჩასმას აბსოლუტურად სასწაული გოგო ხარ. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ რეგიონებში უხვად არის ეს ნიჭი. თქმა უნდა. ყველა ერთად გეუბნებით. გამარჯობა. დაროა. გამიჭამალეს. გიწმებ მაინტერესებს. საპარიხო, საპარიხო, ქვეყნად საქმე აღარიხო. ჩვენი პეტრე ძილითადა, უსაქმობით მომკვდარიხო, უსაქმობით მომკვდარიხო. მე გამაოცა პირველ რიგში შენმა გაბარიტებმა და იმ ხმამ, რომელიც ამოდის შენგან. ეს არის უნიკალური რაღაცა. 2 1 მათ გააკეთეს ეს არჩევანი, ჩვენ ძალიან საპასუხისმგებლოა ეს თანამდებობა 4 წელს. გაჩერეს ბიჭო! დაფახეს მონჩამ. ხენ არ გაქვთ ეს მონაცემი, რომელიც ჭირდება ამ პროფესიას. დიდად არ გირჩევდი, რომ ეს პროფესია გააგრძელოთ, იმიტომ რომ არ არის თქვენი არანაირად აბსოლუტურად. გადავწყვიტე ჩემი ზღაპრების შექმნა და ზოგადად ეს ცხოვრება არის ერთი დიდი ზღაპარი. სოსისიდან დაწყებული, მუწუწნიკიდან დაწყებული რესტორანი დამთავრებული ყველაფერს სათავეში. ატა ბალახა მომიტანეთ ძალ. ვალერიანი. ვალერიანი სვათები. ვალერიანი. ეს ხო მუწუწნიკობა მეტი არაფერი. ძალიან ეფექტური ხარ მე რაღაც მომენტში საქართველოში არ მეგონა. თავი გულისხმობ იმას რომ სრულიად სხვა სამყაროდან ხარ. თვითონ გარეგნობა გაქვს სრულიად უცხო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის რომ მაყურებელი მოინუსხოს და მოიხიბლოს. რა არის ჩვენი მიზანი? ნატოში შესვლა თუ სოხუმში შესვლა? მიპასუხე ერთი რა. რა გვინდა ეს ნატო ჩვენ? ნატო რა გვინდა ჩვენ? აი ესე რომ განიშნებდი ამას რომ დამშვიდდი დამში შენ გარბოდი. სად გარბოდა? მესმის რომ ძალიან პატარა ხარ, რომ აი მშვიდად გაყვე იმას რაც გაქვს მოცემულობა. პროფესიულ რჩევას აძლევს გაიგე? აი ამას თუ მოერევი, ნამდვილად სრულყოფილი.
ძალიან მოკრძალებული ბავშვობა მქონდა მე და მოკრძალებულად ვიზრდებოდი. კაი, საყვარელო, მეტი აგვე წარმატებები. ეს თუ არა ხვალმა ის, ხვალ თუ არა ზეკ. წამოწვიმ ზაღრუბლებში, დაიკარგება მზე. არა ჩოლებრი სიტყვებს მეუბნებოდი. ძირთა ჩემსკენი ხიშვებს და კითხვს უნდა ვაღიარო. მაგრამ ხოლოს ველოდებოდი როდის დამთავრდებოდა ეს ყველა. არ მომიწერდი ვისი წავიდა თმანახი. მოდი ახლა. კი, თუ არა. დიდი ბრძოლისი. კონკურსანტთა დიდი გადარჩევა. ჩვენს ეთერში. მადლობ. კიდე კიდევ ერთხელ შეახსენოთ ჩვენი გასაზრდელი პარტნიორი ამ დღეს უზირა ოთმარტინა, რომელიც გამოირჩევა ყოველთვის მაღალი ხარისხი.